საქართველოში საწვავის ფასს პლანური ინტერესი განსაზღვრავს და ის რეალურ ეკონომიკურ გათვლებს არ ექვემდებარება. ასეთ შედეგებს იძლევა საზოგადოებრივი მოძრაობის კვლევა, რომლის დასმა პრეზიდენტის ადმინისტრაციას და პროკურატურას რეალირებისთვის უკვე გადაეცა. კვლევის შედეგებს მალე საერთაშორისო ორგანიზაციებიც იხილავენ. რუსთაველის გამზირიდან პრეზიდენტის რეზიდენციამდე ავტომანქანების კოლონამ სასიგნალო ხმებით სატოვის არსებულ ფასებზე საზოგადოების ყურადღების მიპყრობას სცადა. აი თემატური პროტესტი უპირველეს ყოვლისა ასრულებს საზოგადოების ინფორმირების როლს და იმ როლს, რომ საზოგადოებას არ დაავიწყოს თუ ვისთან გვაქვს საქმე. არცერთი მომენტით არ დაუჯეროს სამთავრობო პროპაგანდას იმის თაობაზე, რომ თითქოს საქართველოში კორუფცია დასრულდა. სამოქალაქო კვლევის მიხედვით საწვავის დისტრიბუტორებს საქართველოში ბენზინსა და დიზელზე მოგების ყველაზე დიდი მარჟა აქვთ და ის 27 ევროპული ქვეყნის მაჩვენებლებს 1 ლიტრ საწვავზე საშუალოდ 35 თეთრით აღემატება. საზოგადოებრივი მოძრაობა ბაზარზე მოქმედ ხუთ უმსხვილეს კომპანიას კარტელურ გარიგებაში ამხელს. ჩვენ მოვითხოვთ, რომ კონკრეტულად ბენზინზე შემცირდეს ფასი 72 თეთრით, დიზელზე 65 თეთრით. ჩვენი მოთხოვნების არ დაკმაყოფილების შემთხვევაში თავადაა დასტურებენ, რომ ამ ბიზნესით პირად მატერიალურ სარგებელს ნახულობს, პირადად მიხეილ სააკაშვილი და ჩინოვნიკების ხელისუფლების. გასული ერთი თვის განმავლობაში საერთაშორისო ბაზარზე საწვავის ფასის კლების ტენდენციამ იმპორტიორი კომპანიები განაკვეთის შემცირებაზე აალაპარაკა, თუმცა შედეგი ჯერ არ ჩანს. სოფლიო ბაზარზე ნავთობის გაიაფება საშუალებას გვაძლევს ადგილობრივ ბაზარზეც დავწიოთ საწვავის ფასი. თუმცა როგორც ფასის მომატება, ისევე შემცირება ეტაპობრივი პროცესია. ევროპული საწვავის ზღვით შემოგვაქვს და მომხმარებლამდე მისი მიწოდების ციკლს 25 დღეს ჭირდება. კვლევითი ეკონომიკური გაერთიანებების შეშფოთება საწვავის სამომხმარებლო ბაზრის ზოგადი ტენდენცია იწვევს. სოფლიო სანავთობო ფასების რყევების მიმართ ქართული კომპანიები მყისიერ რეაქციას მხოლოდ ფასის მატებით გამოხატავენ და თანაც სინქრონულად. ერთ დღეს, ერთ და იმავე ტარიფით, ერთ ზუსტად ერთი და იგივე მოქმედების პერიოდით ხდება ფასების მომატება ან ფასების ცვლილება ზოგადად ბაზარზე, მაშინ როდესაც ხუთივე კომპანიას აქვს ხარჯების განსხვავებული სტრუქტურა და ხუთივე კომპანია სხვადასხვა ქვეყნებიდან ეწევიან საწვავის იმპორტს. ყოველ შემთხვევაში ისინი ასე ამბობენ. საზოგადოებრივი მოძრაობის კვლევაში ერთი საყურადღებო ფაქტიც გამოიკვეთა. 2008 წელს ერთ ბარელ ნავთობზე ფასის ისტორიული მაქსიმუმის დროს ქართულ საცალო ქსელში 1 ლიტრი საწვავის ზედაზღვარი 2 ლარი და 20 თეთრი იყო. საერთაშორისო ფასის 35%-იანი კლების პირობებში კი იგივე მაჩვენებელი 10%-ით გაიზარდა.